Hei, მეგობრებო. დიდი ხანია ვიდეო არ დამიდია, მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, სახლი ამუშავებდა ძლივს მივედი იმ კონდიციამდე, რომ სახლი სამუშაო სივრცე დააკვირვა. ბევრმა თქვენგანმა ვერ მოახერხა რედშიფტის და ოქტეინის დაყენება და ამიტომ გადავწყვიტე გამოკეთებინა სინემას ფიზიკალის მოკლე ოვერვიუ, ვინც პირველად უყურებთ ჩემ ტუტორიალს, მოგიწევებთ, რომ უყუროთ ჩემ ვიდეოს კიდი სინემა 4D-ში და უფრო გაიმარტივდებათ ჩემთან ერთად მუშაობა. ვაშ ასე ფიზიკალი რა ცხოველია საერთოდ რო გავარკვიოთ. ფიზიკალი არის ძალიან მაგარი რენდერ ინჯინი, რომელიც სინემას მოყვება ყველანაირი ინსტალაციის გარეშე და ჩემი აზრით აქვს 2-2 მინუსი. ერთი არის ის, რომ არ აქვს უყოფილი ინტერაქტიული პრევიუ, რაც აქვს ცოტა არ გამსუბუქად რო ვთქვათ. და მეორე მინუსი ის არის, რომ არის შედარებით ნელი ვიდრე Redshift-ი ან Octane-ი ან ასე შემდეგ render engine-ები. ფიზიკალი იყენებს პროცესორს და ვისაც ძლიერი პროცესორები აქვს ძალიან მოგეწონებათ. ამ ტუტორიალს წერ ლეპტოპზე, მონაცემებით i7 M7 თაობა, 16 GB RAM-ი DDR4, GTX 1060, 6 GB-იანი და აქედან გამომდინარე შეიძლება შეგეკნათ რაღაც წარმოდგენა დაახლოებით სიჩქარეზე ამ render engine-ის. გამოკრებით Instagram-ზე, Facebook-ზე, დამასაბსკრაიბეთ YouTube-ზე, არ დაგეზაროთ კომენტარების დაწერა და ასე შემდეგ, ლინკები description-ში და კიდევ ერთი ამბავი, რომ სავარაუდოდ ლეპტოპი დრონის ხმებს გამოუშვებს რაღაც მომენტი და render-ზე რო გადავალ და ესეც ძალიან ბუნებრივია ლეპტოპებისთვის. კარგი, დავიწყოთ. პირველ რიგში გავაკეთებ რაღაცა უმარტივეს სცენას. მაგალითად, სფერო ავიღოთ. ამ სფეროს გავუკეთებ დუპლიკატს. ასე გავუკეთებ მეორე დუპლიკატს. სადმე უფრო შორს და გავაკეთებ planes. რო ეს სფეროები იდოს პლეინზე. შეიძლება გადავიდე გვერდხეთში. ესე პირობითად ჩამოწევ. დაახლოებით ესე გავაკეთებ. და დავიწყოთ, მოდი, ფიზიკალი რენდერზე საუბარი. ვიცით, რომ რენდერისთვის ვიყენებთ ხოლმე, ანუ ეს სამი ღილაკი ეხება რენდერს. პირველი არის ესე უბრალოდ preview render-ი, ამ render-ს ვერ შევინახავთ, ამ render-ს ვიყენებთ ხოლმე მხოლოდ ან მხოლოდ იმისთვის, რომ შევხედოთ დაახლოებით განათებას, რაღაცა მატერიალი ვარგა თუ არა, ასე შემდეგ. მეორე არის render to picture viewer-ი, ძირითადად გამოვიყენებთ ხოლმე ამას პირველ შეხვედრაში, იმიტომ რომ შევადაროთ დროები რაღაც მონაცემების შეცვლის შემდეგ და ასე შემდეგ. და მესამე ღილაკი არის render-ის setting-ები და ძალიან ბევრ ამას შევცვლით აქ. მოდი დავიწყოთ განათებაზე საუბრით. განათებები არის აქ, ნატურა რო არის, ამ ღილაკს ვაწვევით, ვაჩერებთ და აი ეს ყველაფერი არის ნატურა. ჩვეულებრივი ლაითი, რას წარმოადგენს ეს ლაითი, არის წერტილი, რომელიც უშვებს განათებას, სადმე დავაყენებ, არა აქვს მნიშვნელობა სად, დავაწვევი რენდერს და ვნახავთ, რომ გაჩნდა სინათლე. ამ სინათლეს ბევრი რამე აკლია იმის გამო სინათლე ერქვას და პირველი არის ჩრდილი. იმისთვის, რომ ჩავრთოთ ჩრდილები, საჭირო არის, რომ მოვნიშნოთ განათება, shadow და none-ის მაგივრად არის აქ რამდენიმე არჩევანი: shadow map soft, ray traced hard და area. Area არის შედარებით ყველაზე რეალისტური, ამიტომ ავირჩემ area shadows, დავაწვევი კიდევ ერთხელ renders. და ნახავთ, რომ გაჩნდა ჩრდილები. area რასაც აკეთებს არის ის, რომ დეფოლტად ამ განათებას აქვს რაღაცა ესეთი მოთკუთხედო ფორმა და ამ ჩრდილებს ითვლის რეალისტურად, როგორც აი ესეთი ოთხკუთხა განათება გააკეთებ და ჩრდილებს ისეთნაირად. შეგვიძლია რომ ნატურას დავაჭიროთ ხელი, general-ში გადავიდეთ, ან details და შევცვალოთ size x-ი და size y-ი ამ განათების, უფრო დავაპატარავებ. კიდევ ერთხელ გავუშვებ render-ზე და ნახავთ, რომ ჩრდილები არის უფრო ნაკლებად გაბლარული, ვიდრე აქამდე იყო, იმიტომ რომ სინათლის წყარო არის უფრო წერტილოვანი, ვიდრე აქამდე იყო. ნუ წერტილოვანი არ არის, მაგრამ უფრო წერტილოვანი.
Nebismier lights აქვს თავისი ბევრი პარამეტრი გარდა ჭრილისა და გარდა ზომისა. Ერთ-ერთი არის ფერი, რომელიც შევცვალოთ, შეგვიძლია განათება იყოს უფრო ცივი. Მაგალითად, ან უფრო თბილი, როგორც ჩვენ გაგვეხარდება. Imiștuș rogana te va găvați odată găvați pot, și găxene pro arări săciro ro bolomde răgătă narinjis perișe uriot, an bolomde găvalujot, ai ubralot sădrat ai tetrze odna upro disperi tu ik nevan tetrze odna upro narinjis peri odna u coi sakmes găgete, pșta toalistuș este la peri dat peva. Ok. Când avem de tăiat din schimb de canate bistipze, am așteptat schimb de gizan săciro tipiari area lighti are ucva bilda pireseti softboxis formis, odi am așa tupni dan moșver. Default at area lights at zara cu chartuli stile vida unda gau activo area shadows, schimbo brunepsot aket tauhrim. Da, tu da, cu debit area shadow, ori eu mharez, ușurps canatevas. Cauți, ce dau can? Zan mi par seria lightis mareba, imitoro, asetui se mehmareba home, im șeregis mi leba și rațin. Amasat, zustati se veacus. Temperaturi, teris, parametri, vizustati se uiacus, ravați intensiobis parametri, asi procenti nișna, asi procenti intensio, asi procenti an intensiobis parametri, magram asi procenti arari zeda zvoarce, uiar, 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 modi kider tkanatebas shevkhedot, romelsats kvia infinite lighti. Infinite lighti ari eset paraleluri skhivebis jgupi, shegvizlia ese vtkvat. Shegvizlia infinite light tkavaketot ragatsa mzis skhivis imitatsia, tu davarenderep. Nakhavt ro asetu ise zhan shoridan tsamosuli ganatebis efekts kvazlevs. Amasats chirdeba chtilebis chartva, magalitat areas chaurta visev. Da, un ახავთრო იქიდან გამომდინარე ეს 4-5-ი გულისხმობა რო არის ძალიან შორს, ჭრილები არის გაბლარული ბოლოებში, მაგრამ ისეთი გაბლარული არა როგორც წინა შემთხვევებში გქონდა. Area lights-აც აქვს თავისი ინტენსიობის სლაიდერი და აქვს ფერების არჩევაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ვისაც ძალიან გიყვართ ეს დაპრესეტებული რაღაცების გამოყენება, ასევე აქვს sunlight-ი, რომელიც საკმაოდ კარგად მუშაობს. Შეგვიძლია რომ sunlight-ს შევუცვალოთ თავისი საათების მიხედვით რაღაც პარამეტრები სად იყოს და ასე შემდეგ და ასე თუ ისე რეალური setting-ები დავაყენოთ დროის მიხედვით მზე როგორ განათებდა და ასე შემდეგ. Მაგალითად შეიძლება მივიღოთ რაღაც ესეთ საინტერესო sunset-ის look-ი. Să dot ragațevi. Შეგვიძლია მიუთითოთ დრო და რიცხვი და ასე შემდეგ. Ну, моклет, საკმაოდ ბევრი თამაში შეიძლება. Ამითი უბრალოდ არ მიყვარს ამ განათების გამოყენება, იმიტომ რომ მე არქიტექტურაზე არ ვმუშაობ. Ეს განათება ალბათ უფრო გამოადგებათ არქიტექტორებს. Imiștuș rogați strafi reprezentația găgeți un home tavianti arhitecturi complexe bistan șenuve bistan patar patar arhitecturului elemente bist meumușau promotion design zeda și să vă mișat aiez tipi ganate bist site tot arastro să închide ba home ala ferși am așa ți modit sau și da șeuhedot im ganate bas modi e harasa ți colaze fșirea tu cum arop home da suvați arari ganate bata am ganate bas cu ea ța. Sky ar izebneba naturepsi. Sky aris aiset paint efektepsi da ubralo sky-s vaqvebi da chndeba ca.
ro davaci ro renders khei kho araperi ar sheitsleba tsashli skaiti rats ipo zustat igive xteba ar maqs ar chtili ar mimartuleba ganatebis araperi da ro agixnat rashia sakme modit gachvenet am surats romelit utset da google interieri vkhedavt ro arantia shigint arts eti natura kho arts pirdapiri skhivebi shemodis ragat kvetri chtilebi ar gvaqs მაგრამ მაინც ნათელი არის ოთახი. ამ ფენომენს ქვია Global Illumination-ი, ანუ სადღაც რო არსებობს მზე და ეს მზის სხივები რო ხვდება რაღაც შენობებს ან ასფალტს ან ასე შემდეგ, არეკლილი სხივები შემოდის პანჯარაში და არეკლილი სხივებით არის განათებული ეს ოთახი, ხო? Sky მუშაობს ამ პრინციპით ზუსტად. Ჩვენ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ Sky-ისთვის მასალები, მოდით აიხა უცებ გავაკეთებთ და მე აღიხსნით რანაირად კეთდება მასალები. შემიძლია რომ გავაკეთო Sky-ისთვის მასალი, რომელიც ანათებს self illumination-ი, ანუ მასალი. მივადო ამ ცას. Და კიდე არაფერი არ ხდება, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავააქტიუროთ Global Illumination-ის ფუნქცია. ამისთვის შევდივარ render setting-ებში. Da, efectepsi virchev global illuminations. Tu davaqvebi ukve renders, vkhedavt ro kompyuteri iqvebs am global illuminations aze tu ise datvas. Gvaqs kvebit ukve ragats chrdilebis magvari, gvaqs ragats sinatlis imitatsia, titkos ragats zevidan modis da imistvis ro davrtsmundet ro martla am suratis mikhedvit anatebs, modi shevtsvli surats. Da, aia este ragaț uțnauri peris HDR-i avigot. Da, egreve nateli xteba ro ra suratsats chavagdebt, ra HDR-sats chavagdebt am materialshi, imis mikhedvit moxteba chveni scenis ganateba. Zalian miqvars am ganatebis ეგრეთ წოდებული განათების ხმარება და ასევე ამ განათებას ვამატებ ხოლმე ცოტა ხნის წინ რომ შევხედეთ აი იქიდან რომელი ეს იმისთვის რომ უბრალოდ აქცენტი მომცეს highlight-ის მეტი არაფერი. მთავარი განათება ბაზა განათების ჩემ შემთხვევაში ხდება ხოლმე ამ Sky-ი, ანარეკლებიც რომ ჩავურთო ეხა ამ ბურთებს, ანარეკლებიც იქნება შესაბამისი რაღაც softbox-ები თუ როგორი HDR-იც არის და აქცენტებს უბრალოდ highlight-ებს დავსვავ აი ამ ნატურებით. Მოდი ცოტათი კიდე უფრო კარგად შევხედოთ Global Illumination-ს, როგორც კი ავირჩიე Global Illumination-ი რენდერის პარამეტრებში გაჩნდება Global Illumination-ის თემებს. და პირველი და ამ ეტაპზე ერთადერთი მინდა შევხედოთ იმას, რომ არსებობს Global Illumination-ის primary method-ი და secondary method-ი. Default-ად არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი მეთოდი გააქტიურებული irradiance cache-ში. არის კიდე რამდენიმე, მაგალითად QMC, Quasi Monte Carlo, რომელიც არის ძალიან რეალისტური Global Illumination-ისთვის, მაგრამ დიდი დრო მიაქვს ძალიან და ამიტომ არასდროს არ ხმარო. პირველ მეთოდად ავირჩევ irradiance cache-ს და მეორე მეთოდად ავირჩევ light mapping-ს და აი ეს ანუ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ვიცი რომ არის ხოლმე ძალიან ესეთი ოპტიმალური არჩევანი. აუცილებლად ორივე უნდა იყოს გააქტიურებული. ერთი როდესაცაა გააქტიურებული, მხოლოდ და მხოლოდ რაღაც book shedex იძლევა და არ მოწონს ძალიან. და კარგი ისაა, რომ secondary method-საც რო გავააქტიურებთ რენდერის დრო არ ორმაგდება. ხანდახან ხდება ხოლმე ისე, რომ რაღაცა დამატებით პარამეტრებს რო ჩავაგდებთ ხოლმე რენდერში, დრო იზრდება კოლოსალურად. ამ შემთხვევაში არა, უბრალოდ იღებს ამ პირველად მონაცემებს და რაღაც თავისებურად ამრავლებს. მოკლედ, კარგი რაღაცაა და არ მოგერიდოთ, იხმარეთ ხოლმე მეორე მეთოდით. მოდი შევადაროთ ახლა ერთი მეთოდი და ორივე მეთოდი ერთად. ნუ ამ განათებაში სამწუხაროდ არაფერი არ ჩანს. რენდერის დრო ნახეთ, რომ ნუ ძალიანაც არ გაიზარდა. აჰა, მოდი გადავიდეთ ახლა რაღაცა პატარ-პატარა ფერები მივცეთ ამ ყველაფერს. როგორ კეთდება ფიზიკალის მასალი ძალიან მარტივად, აი ამ ადგილად შეგვიძლია რომ double click-ი გავაკეთოთ და მასალი გაჩნდება, ან შეგვიძლია create new material იქნება სადმე. აჰა, new material და გაჩნდა ახალი მასალი.
Modi ai am tetr materialul mi vade piat axet, da mi vade burtepsat. Ok, da am ganatebas, ai am ragat scorot test ulidan, pretenziul ganatebidan, și eu sunt liseu ragat sa ise. Lightit. Modi sa dot studio 007. Ყველა ფერი ისეთია კულტურული, კათკათა, გვაქვს რაღაც ჩეხების წერტილები, ჩტილები და ასე შემდეგ და მოდი გავტესტოთ მხოლოდ ერთი მეთოდით დათვლი სურათი რა იქნებოდა. Და აი განსხვავება ნახეთ უკვე, ხო? Როცა გააქტიურებულია ორივე მეთოდი, გაცილებით უფრო სუფთა არის და მოწესრიგებული ყველაფერი და ერთი მეთოდი როცა არის რაღაცნაირი უშნო არის და უხეში ყველაფერი. გავააქტიუროთ ისევ მეორე მეთოდიც, light mapping-ი. დავარენდერებ კიდევ ერთხელ და დავამატოთ ამ ყველაფერს, მოდით კიდევ ერთი განათება. Okay, და ავიღებ და დავამატებ ამას infinite lights, უბრალოდ იმისთვის რომ კონდეს რაღაც ეს დაცემული ჩტილების მსგავსი. Infinite lights, ჩავურთავ area shadows. Და გვაქვს უკვე საკმაოდ სიმპათიური რაღაც, რაც შეიძლება დაიხვეწოს სამომავლოდ. Ra khan qvelaperze erti materiali gvidets shemizlia ro double clickit gavxna am materialis settingebi color rats nishnavs fers shevtsvalo am materialis feri magalitad tsadut ragatsa iseti kidev ertkhel renderi ta miviret ukve sakmaot simpatiuri ragats. Modi ვისაუბროთ ახლა უფრო მეტი ანარეკლებს მასალებზე და რა შეგვიძლია მასალებს რო გავუკეთოთ. Infinite light ცოტა ხანი გავთიშავ და მოდი გავხსნი ამ ჩვენი ასამისფერ მასალებს. Double click-ით იხსნება, შეგახსენებთ. Და აქვს ესეთი ბევრი ტაბი აქ, რომ და ეს ტაბები შეგვიძლია რო გავააქტიუროთ. Მაგალითად, დეფოლტად ჩეკი აქვს ჩართული colors. Შემიძლია რომ გამორთო და ამ ყველაფერს არ ექნება ფერი, იქნება უბრალოდ შავი და შემიძლია გავუაქტიურო მარტო ანარეკლები და ასე შემდეგ. Ну, დავტოვებ ფერს და reflectance-ს ნიშნავს ანარეკლებს და დეფოლტად გააქტიურებულია, მაგრამ ნახეთ რომ არც არაფერს დიც არ ირეკლავს, იმიტომ რომ დეფოლტად ანარეკლები მეთოდი ანარეკლების არის ჩართული ძალიან ისეთი სტილისტურ ანიმაციებს რო გამოადგება ისეთ რაღაცას. Tu gwinda ro anareklebi gamochtes, saqiro ari ro reflectance-i mognishnot da reflectance-is parametrebshi shevtsvalot an GGX-ze es metodi an ward-ze, sadot modi GGX-it qvelaze iseti gavtselebuli ari da kvevit gamochteba ukve GGX-is parametrebi, magalitad roughness-i, romelits nishnavs anareklis gablarulobas, rats upro dabali aris es parametri, mit upro mkvetri anareklebi gvekneba, rats upro magali ari, mit upro gablaruli anareklebi ikneba. Ჩამოვწევ ქვევით, უფრო მკვეთრი ანარეკლები იყოს და reflection strength არის პირდაპირ ანარეკლების სიძლიერე, ანუ რამდენად ამრეკლადი იყოს ობიექტი. 0 იმას ნიშნავს, რომ არ ირეკლავს, 100 იმას ნიშნავს, რომ ირეკლავს და რა თქმა უნდა 100 არ არის ზედა ზღვარი და შეგვიძლია უფრო მეტად მოვამატოთ. სადოთ მოდი 35. Specular strength-ი და bump strength-ი არის ის პარამეტრები, რაც ამ ეტაპზე აი ტყუილა გინელებთ ცხოვრებას და არ გჭირდებათ. Specular strength-ი მით უმეტეს fake-ი სისულელეა, რომელიც ბუნებაში არ არსებობს და ამიტომ გავთიშავ. Bump strength-ი იდეაში ამ ეტაპზე არაფერში არ გჭირდებათ და შეგიძლიათ ისეთ გავთიშოთ. Მოდით დავაწვევი ახლა renders. ყველაფერი იგივე არის, უბრალოდ გავააქტიურეთ მხოლოდ და მხოლოდ ანარეკლების რაღაც სხვა მოდელი და ნახოთ რა გამოვა. Ну,
Nu ai renderit, dar am tarut, dar au skip forward, da, holod, da, holod, imis camo, pro, ce în anare clebi ce au tăiat, da, natura camo tu igual, es paralel lighti, tu linear lighti. Renderist, ro, gaizar, da, sakma, ta, idem, da, sunari, da, ro, hrela, na, ir, șemdegi, tamate, bara, cikneba, e cikneba, anare clebi tu, ravața, kideverti, sinatli, scaro, tu, focusi camerei tu așa și unde renderi stros gazetis. Ești ca tu sună guaxodes. Tu ce cu zi alu ragat ragat se mova guarot. Uprot sota ganate bit. Da uprot sota așa și unde efecte bit. Jobi alu mova guarot uprot sota efecte. Imi toro și izle va renderi stros sags novlat ca izatos. Ozdat schrame de țami. Ari tu ara este diditro. Ozdat schrame de țami diditro araris. Araprist tu și sai tot. Render tanda ca și rebulirat. Ozdat schrameti, sami și el va morbena listus, ozdat diditro. Render artististus, diditro arat. Me eseti o cross șuale de chiar eseti și hedule macro. Rode sa ce e cadr smi rendere, scutsu zena clepsi, vizahiro, normaluri renderi struari. Nu e hapoi la perze e greverit, cum agram, nu sa șuale te se tu. Nu, conia și entro e biro, erti cadri, ozdat ze adio da home renderi, da, in nu ai manduque. Vera persa trove buher heptan rura la cebi cam ova cu oise rodna vacicardes, cu jandabas, warhol mese, ca ce din vida, ori de handa în vizitia renderistuis. Vreau să ai tot zoga, ca se sami dan hut sutam de renderistros, vei zahi zaan, este normalul, adecvatul renderistros. Modi, gava grzelot, eha materiale de saubari, da, nu, efti și hedu, te spela periari, zaan, este plasmasis, Ubralot ireklavs ese sulelurat qvelaps. Arsebobs eseti fizikuri movlena, romelsats kvia freneli da freneli aris eseti ragats. Rodesats uqurebt ragatsa sxeuls materials am materialis zedapiri qoveltvis ar ireklavs 100% qvela mkharis. Arekheba es qvelaperi ogond kroms. Ჩვენ რანაც ილიც გვიყურებს ის ყოველთვის უფრო ნაკლებად უნდა ირეკლავდეს ვიდრე ეს გვერდითა ნაწილები და ამ მომენტს ქვია ფრენელი კიდევ ერთხელ ქრომი თავიდან ბოლომდე ირეკლავს და თუ არ ვწდები არა შუშასაც არა აქვს მოკლედ რაც უფრო ქრომული რაღაცაა მით უფრო თავიდან ბოლომდე ამრეკლად იქნება და რაც უფრო არაქრომული რაღაცაა მაგალითად პლასმასიან რაიმე სხვა Shushan, he, შეიძლება ითქვას და ასე შემდეგ, აი ეს ფრენელის მომენტი ყოველთვის ექნება და რანაირად შეგვიძლია რომ ჩავამატოთ ეს ფრენელი. Anareklis თები მოუნიშნე და პარამეტრებში შემიძლია ვნახო პირდაპირ ფრენელიც, რომელზე დიდი კონტროლიც არ მაქვს და ამიტომ layer mask-ით შევეცდები ფრენელის გაკეთებას. Layer mask-ი არის ესეთი რაღაც, შავ თეთრ ინფორმაციას ვიღებთ Da, am șautetri informații, harze, ჩვენი materiali, იქნება an metat am reculat, an naclebat am reculat. Layer maschi, ciamau șale, da, layer maschi, textura și avirceu, frenel, spirdapir. Rat, freneli are șautetri, se gradienti, da, țin rațarii, ce în rațul urep să are upro șavi, da, guerdeb de romidi să are upro tetri. Și guzile gau testot, color și ceavagdeb, frenels, da, mimirep tahlobit eset ravațes. Da, ce în iana reclici, xeva și sabamisar. Rațul pro tetri are mitu pro ireclaus, rațul pro șavi are mitu pro are ireclaus. Da, am o la perze controli, rat cum am dat aux, gradientit, Tu am textura și șeudurebi, hedau rom, apses gradienti, rom, în ce mizle, șemoții, da, ideu pro, ca am za pro, es frenelis efecti, antirichit tetri, șemoții, da, metadam recladipos. An șemizle, ubralot, șavis magurat, ipos nacri speri, tetri magurat, ipos nacri speri, da, ideu pro, tavise buri efecti, mi vilo, clear stava, ce obi da, caușli, peridan, Da, modi ca testo, te ha freneli trastime, ca se va spune la peri, render sua trebi. Dava pauze. Ai renderit stam tau da. Da, pravici, talian, nesimpatiureba, e ha spune la peri.
nu amis țin frenelis gare și o eseti, cu e tri ragața fei, iza nu și da, cu acu se hara ragața, rasa ța cu ana reclebiți, da, s-a ertut arariți că ma vizia nebeli, tu ar ce-au tulit am ragața, ținaur, s-a ertu o ar dispers. Odi tu ine biru ar da vizabot, uțe pșeveț adotro, metalis factura mi vilot, mi vilot șuși spacturați, da, dar cu atam pe la persro, materiale viți ca viaret, double click ca o achete, și acum în ideverti materiale, viu adot modi hai am burts, head out roa ca ți-ai de baies materiale, vi mă țin am materiale sau ușli am burts, double click i reflectan și ca dau divar, iruelin asa ți-o achete, specular types, și eu ți-o GGX-Z, specular strength iar guinda, pump strength iar guinda, guinda nare clevi. Da, și guzile aru calariți sau șalut. Metals, rogorți sesi, acus holme la lases. Moșa omul nați pro ragața, da, ari holme, holod, am holod, ana reclis hardze, acus holme, sragat, și peri loba. Da, ubraut reflection strength it, an da roughness it, și guzile aru mi-i vipo ce întuși sa surueli metalis buchi, ese uheșat rotcoat, metal ce guzile aro freneli argau pe tot, rahan metaliari, da modi ce adot renderi. Ok, metalic cu aux, ubralo tragața lamazi arari, amis mize de ce zile, o scolă dăm holul de tiragața, sacmarisi anarecli ara aux, da am buumate pe anarecleps, șem de grașe guzliaro ucnat, nu frenel si se varda o mate, da modi ce adot ca peritrana eri metalic neboda, tragaț. Tavama tot ce guzilea an, polom de șavi roi o sragamova, șavi roi ca acper și upro metalia, omer vor să si. Ok, nu metalic, ide vert hel gau testot, modi pa am infinite lights at ciao, tau dat se mulți stile vi condes. Renderit, stam tarda, ăla peri ad iluziari. Da, modul ca adot eha șuși scachetebați. În principiu și șeizile vă roiesc metalic ideu pro ca ibla rosta, la mazi tipi icneva. Double clicky, miu adot modi ai amburțes materiali, șemizile ar vaci sau șalot veli materiali. Tu am asu urept, da, ghicir teha am cuela frisca meureba, esi mas nișin austro, ghidi cinema o trideși, argina haut, da, auțile bat urept, u pasoari megobrebo da linki description și deus. Double click ro gauxna es materiali da transparency sunda cha ubraot unda chafto transparency. Sho reflectance shemizlia saertot gautisho. Nakhot transparency shi ra khteba. Okay. Da ertadeti ragats mchirdeba akro refractioni, refracția, როგორ გადატკდება შუქი ჩვენ მატერიალში, აი ეს 1-ზე ზევით უნდა ავწიო. შუშისთვის არის ხოლმე 1.51-დან 55-მდე. სადაც მოდი 1.51. და მივიღეთ ეგრევე შუშა. შუშას როცა ვითვლით, ანარეკლებს ფიშავ ხოლმე მაგდროს, იმიტომ რომ აი ეს რეფრაქციის ანარეკლებით საკმაოდ მდიდარი ანარეკლები არის ხოლმე და ამიტომ საჭიროებას ვერ ვხედავ, რომ ტყუილა დავტვირთო პროცესორი და გავზარდო რენდერის დრო. ნახოთ მოდი კიდევ ერთი პრივიუ რენდერი. Და ეს არის და ეს გვაქვს შუშა, მეტალი და რაღაცა პრიალა. პრინციპში, აი ტელევიზიაში ვისაც გაინტერესებთ მუშაობა ან აი ესე შემდეგ, აი თავარი არის აი ეს სამი რაღაც რა. იცოდე შუშის გაკეთება, მეტალის გაკეთება და რაღაცა არც შუშა, არც მეტალი, მაგრამ პრიალ. Და всё, ამ სამ ფაქტურას თუ აკეთებ, ორჩა გარანტირებული გაქვთ სტაბილური ხელფასი ტელევიზიაში. რა შეგვიძლია ვქნათ კიდე? მოდი, ну თავის თავად შესაძლებელი არის შუშა რო იყოს უფრო ესე გაბლარული შუშა რო იყოს უფრო ესეთი ორგმინასავით, მოდი ცადოთ მაგის გაკეთებაც.
Șușasat și aici leba condes freneli, dat cum au da. Șușas au ce se tip parametri blarines. Să vedem dacă blarinesi au ce iau, modul cel cu metri da aici neva. Da, șușas ase vei au absorption color, anu raperi cam ciro aluba condes șușas. Nu ți-a dat modul cel prosta blarinesi de caut este aura gamoa. Da, aici o anică blaruli șușat, ragața cu eșe izle, bă, ese tici o să ciro. Rar, at cum am dat render istro izde, bă, nu ce în rogorski da o amate șușa, render istro gauzar de tta, ro gaublare, te se render istro, ți s-a mit video pro gaiza, bă, ese ți ca i tu alistinet. Bodiv nahot sadme tu ripouni, standard idan gada fizicalze rat kma unda pirvel rikshi es rogor gamomcha ar vitsi fizikali upro kargat itulis rogor tsesi am gablarulobebs da ase shemdeg ragatsebs rat kma unda upro chota didi dro chirdeba shedarebit magram upro kulturulat akherkhets qvelapri datvas fizikalis parametrebshi erti unakhot ra khteba an zogadat optionebshi da yak aris fizical trouble option și sa intereso funcția reflection depth. Tu am reflection depth chamoțev nolze. Tamodi region stava rendere pataraze. Max holod am holod erti partia anareklebis. Ray depth-ი რო ჩამოვწიოთ 0-ზე, ა 0-ზე ვერ ჩამოვწევ, 1-ზე შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ჩამოწევა. რაც უფრო მეტი ნახტომი აქვს ხოლმე reflection-ს, არის მით უფრო უკეთესი, ანუ რაც უფრო ბევრჯერ, ანუ ორი სარკერო ერთმანეთის წინ დავაყენოთ, რამდენჯერ აიღება და ახლობით მასეთ რაღაცას ნიშნავს. არის ხოლმე მით უკეთესი, მაგრამ შესაბამისად რენდერის დრო მეაქვს ძალიან დიდი. Ну, default-ად არის ხოლმე reset to default. Ხუთზე, რაც ნუ პრინციპში რაღაც ელემენტარული რაღაცების აკეთებად კარგი არის, ნუ 16 მთლად გადასარევი იქნება, უფრო რეალისტური არის ხოლმე ამ შემთხვევაში ყველაფერი. მოდი ცადოთ ესეც. Და მოდი რაღაცნაირად სხვანაირად მინდა რომ გავტესტოთ და გაჩვენოთ ეს reflection depth-ი რას აკეთებს, უფრო კარგად რო გამოჩნდეს. Modit ესეთი რაღაც ვცადოთ. მიასამნის ფერს მივადებ ისევ ამ ბურთზე. მოდი ესე ვერდი გვერდ დავჯდეთ. შუშა დროებით დავმალოთ, ეს სინათლე ცოტა ხანი დავმალოთ და ვნახოთ რა გამოვა. აუ. აჰა, ну სურათი ჩანს და reflection depth-ი კი არა, ray depth-ი არის ის, რაზეც ვლაპარაკობდი, ანუ ray, ანუ ეს სურათი გვაქვს და ნახეთ რა მოხდება თუ ray depth-ს ჩაუწერ 0-ს. დავარენდერებ და ვნახავთ, რომ საერთოდ არც ერთი ანარეკლი არ გვექნება, მიუხედავად იმისა, რომ ანარეკლები გვაქვს სცენაში. იმიტომ რომ არც ერთი სხივი სხივები აირეკლება 0-ჯი. საკმარისია რომ ray depth-ი გავზარდო, მაგალითად ჩავწერო 3. რენდერში უკვე გამოჩნდეს წესი თუნდა ანარეკლები და ჩანს. რა თქმა უნდა, ანარეკლებით როცა ხდება რენდერი, უფრო დიდი ხანი ჭირდება რენდერს, გამოჩნდა და რო შევადაროთ ეს ყველაფერი, როცა ეს ray depth-ი იყო 16, უფრო სხვა სურათს ვიღებთ, უფრო ნაკლები სიღრმე აქვს ანარეკლებს, ანუ ერთხელ აირეკლა იატაკი და მეორედ აღარ ირეკლავს უკვე და აქ უკვე ხდება მთელი სპექტრის არეკლა, რასაც ხედავს, ანუ 16-ჯერ ცდილობს, რომ ანარეკლში ანარეკლი იპოვოს. Ну, ისეთი ფუნქცია არის, ძალიან საჭირო არის ხანდახან, როცა ჭირდება ხოლმე რომ რენდერის დრო შევამციროთ. პირველი რასაც ვაკეთებ ხოლმე არის ray depth-ის ჩამოწევა ქვევით. Ну, ოდნავ რაღაცა ეგრეთ წოდებულ ფოტორეალიზმს გვირგვევს, მაგრამ
სამაგეროთ motion design-ში შეიძლება რომ ვერ მოგედაოს ვერავინ ფოტორეალიზმზე და ესეთი ტრიუკების გამოყენება არის ხოლმე ძალიან კარგი. აა ფიზიკალი. აა თუ ჩვენ აა ჩვენ მეტალის ფაქტურას ისე გამოვწევთ და მოდი დავარენდეროთ ახლა ისე დიდი რეიდებსით physical options და რეიდებს 16 აა რენდერი გაკეთდა და ნუ ჩავთვალოთ რომ ყველაფერი მოგწონს მოდელირება განათება იდეალურია მაგრამ რატომღაც ჩვენი მეტალი არის ძალიან ისეთი უხარისხო გრეინიანი რაღაც წერტილები აქვს და კარგად არ ჩანს. აა მოდი ვცადოთ ახლა ამის გამოსწორება. თან დავაკვირდეთ რომ აი მეორე მასალაზე რომელიც მეტალი არის ეგეთი წერტილები არ ჩანს. და ამის მიზეზი არის ის რომ მეტალის ანარეკლები გვაქვს უფრო გაბლარული და შესაბამისად კომპიუტერისთვის არ გვითქვავს რომ კიდე უფრო მეტი როგორ თქვა უფრო ხარისხიანად დაითვალე მეთქი და მოდი ვნახოთ რა რანაირად უნდა უთხრათ ეს ჩვენ ფიზიკალ რენდერერს რენდერ სეტინგები გავხსენი ფიზიკალზე გადავედი ფიზიკალის ტაბზე და გვაქვს აქ ეს პარამეტრები და ეს პარამეტრები არის ზუსტად პასუხისმგებელი ჩვენი რენდერის ხარისხზე პირველი არის სემპლერი შეიძლება იყოს fixed adaptive ან progressive სხვადასხვანაირად მუშაობს ეს სამი მოდელი და ნუ აი ბევრი ტვინი რო არ გაგებურგოთ ახლა ამ ყველაფერზე პირდაპირ გეტყვით რომ ადაპტივი არის საჭირო 99.9 შემთხვევაში სულ გქონდეთ ადაპტივზე ფიქსდი და პროგრესივი არის ძალიან ისეთ სპეციფიური საქმეებისთვის და დავანებოთ თავი ადაპტივზე დავტოვებ შემდეგ სემპლინგ კვალიტი low-ზეა დეფოლტად დააყენებული და შეიძლება იყოს preview, რაც low-ზე უფრო ცუდი ხარისხია, შეიძლება იყოს low, medium, high, automatic, custom, ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეხლა ეს რო ავიღო და გადავიყვან დავუშვათ medium-ზე, მოდი ვცადოთ, low-ზე გვაქვს და არის 34 წამში გაკეთდა და გადავიყვანოთ medium-ზე და renders დავაწყოთ, რა მოხდება? აი რენდერი დამთავრდა, აი თავისუფლად შემიძლია თქვა, რომ აი ჩემთვის, აი დაჟე აი სამსახურშიც კი საქმეს როცა ვაკეთებ, სისუფთავის აი ეს ხარისხი არის საკმაოდ მისაღები. აი თუ ძალიან პრეტენზიულად არ ვარ იმ დღეს განწყობილი, ამაზე მეტის გაკეთება არც მომინდება რა. ანუ დამკვეთი ვერაც დროს ვერ გეტყვის, რომ იცი რა, ცოტა უსუფთავო ანარეკლებია და იქნებ გავასუფთავო. ანუ უბრალოდ ის ფაქტი რომ მედიუმი low აუწიეთ მედიუმამდე ამ შემთხვევაში საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის რომ ჩვენი მეტალი გაესუფთავებია ამისთვის ფასი გადავიხადეთ მხოლოდ ის რომ 34 წამის მაგივრად წუთი და 47 დაჭირდა რენდერს 80% შემთხვევაში აი ეს მარტივი ტრიუკი რა თქმა უნდა რო თუ გვაქვს ყველა პრობლემას აგვარებს. თუ გვაქვს იმის ბედნიერებაც, რომ high-ზე ავწიოთ და ჩვენი პროცესორი საკმაოდ ძლიერია იმისთვის, რომ რაღაცა 5 წუთამდე პერიოდში გააკეთოს ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, უფრო სუფთა შედეგი გვექნება. რა თქმა უნდა, უფრო მეტ დროში. და ბევრი აი აქ სეტინგებში რაღაცების კეთების გარეშეც შევძლებთ, რომ სუფთა რენდერები ვაკეთოთ. ა მოდი ვცადოთ ახლა საინტერესო ფუნქცია ავტომატიკი. ავტომატიკზე რო ვაწვევით, ყველაფერი ეს ნაცრისფდება და ამაზე კონტროლი არ გვაქვს. რჩება მხოლოდ და მხოლოდ shading error threshold. ა რას აკეთებს ავტომატიკი? ავტომატიკი ითვლის იმ ადგილებს, სადაც საჭირო არის მეტი სემპლის შეგდება, იფაგდებს მეტ სემპლს, მაგალითად აი ამ კონტრასტულ ადგილებს, შენ მუქიდან ღიაში ბლარით რო გადადის. მან შეიძლება რომ მეტი სემპლი გადააგდოს და უფრო ხარისხიანი იყოს, სადაც ასე თუ ისე ტყელი არის ყველაფერი და ძალიან ნაზი დაბალი გრადაცია მიდის, ნაკლებად კონტრასტული, იქ უფრო ნაკლებ სემპლს შეაგდებს. მოდი გავუშვებ ახლა პირდაპირ ავტომატიკზე გადაწეულს, არაფერი ეს shading error threshold-ისთვისაც ხელი არ მიხლია, მე მოვკიდოთ ამასაც ხელი, რენდერზე გავუშვებ და ნახოთ რა შედეგს მოგცემს რა დროში.
რენდერი დამთავრდა და მივიღეთ ესეთ შედეგი, რომ არ ვიცი ხა თქვენ რამდენად ხედავთ ხა მატვირთული ვიდეოს კომპრესიის გამო, მაგრამ ხარისხი არის თითქმის იდენტური ავტომატიკმა ოდნა უფრო სუფთა გააკეთა და ოდნა უფრო მეტი დრო დაჭირდა ამ ყველაფერს. ანუ ავტომატიკი უფრო აზრიანი იქნებოდა ამ შემთხვევაში ვიდრე ჰაი. იმიტომ რომ ჰაი ძალიან დიდ დროს მოანდომებდა და სავარაუდოდ იგივე სისუფთავე ექნებოდა. ავტომატიკზე გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთი კონტროლი, რომელსაც ჰქვია shading error threshold-ი. Default-ად არის 5%-ზე და ამ 5%-ს რაც უფრო გავზრდით, მით უფრო უხარისხო იქნება, მაგრამ უფრო სწრაფად და რაც უფრო დავაპატარავთ, მით უფრო ხარისხიანი იქნება და უფრო დიდ დროში. თუ მაგალითად ჩავწერ აქ, დავუშვათ 35%-ს და გავუშვებ რენდერზე, ნახავთ, რომ რენდერის დრო უფრო ცოტა იქნება. დავაპაუზებ. აჰა, 35-ზე ავწიე და მივიღე კატასტროფა, იმიტომ რომ 35 აღმოჩნდა, რომ არის ძალიან ზედმეტად ხარის ხო ამ შემთხვევაში. სამაგიეროდ 24 წამში დარენდერდა ყველაფერი. მოკლედ 5 იყო დეფოლტი, მოდით სადოთ 10. აჰა, shading threshold, shading error threshold-ი 10%-ზე დარენდერდა 58 წამში. და ოდნა უფრო უხარისხოა ეს ყველაფერი ვიდრე უბრალოდ ადა ესა 5%-ზე. მიუხედავად იმისა, რომ ჩემთვის მისაღები იყო error threshold-ი 5%-ზე და ყველაფერი როგორც იყო ისე თავის რენდერის დროიანად, იმისთვის რომ ხა აი ამ setting-ებსაც მივაქციოთ ყურადღება, მოდი 10%-ზე დავტოვებ ამ ყველაფერს. დავიმახსოვროთ, რომ 58 წამი გვაქვს რენდერის დრო და შევხედოთ აი ამ ორ პარამეტრს. პირველი არის blurriness subdivision და მეორე არის shadow subdivision და პირდაპირ სიტყვების გეუბნება, გაბლარულობის subdivision-ების წარმატება და ჩრდილების subdivision-ების წარმატება. ანუ თუ გვაქვს ჩრდილები, რომელიც ამ წუთას გამორთული მაქვს, ეს პირდაპირი განათება და იმის ხარისხი არ მოგწონს, შეგვიძლია რომ ჩრდილების subdivision-ები ავწიო ძალიან ცოტათი, მაგალითად 1 დავამატო და გახდეს 3, საკმარისი იყოს შეიძლება, ან მაქსიმუმ 4 რო გახდეს და ეს ჩრდილების პრობლემები მოგვარდება, მხოლოდ და მხოლოდ მაგ პრობლემებს მოაგვარებს და შესაბამისად უფრო ნაკლებ დროს და რესურსს აიღებს კომპიუტერისას, ვიდრე error threshold-ი რო იყოს მაგალითად 2-ზე ჩამოწეული. ან ამ შემთხვევაში მჭირდება blurriness subdivision-ები და მოდი სადოთ 2-ის მაგივრად 4-ის ჩაწერა, რა გამოვა. აჰა, რენდერიც დამთავრდა და აი პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის და ეს რენდერის დრო არის უფრო ნაკლები ვიდრე error threshold-ი 5%-ზე. გვაქვს წუთი და 29 წამი. შემდეგ error threshold-ი 5%-ზე იყო წუთი და 52 წამი. თუ შევადარებთ, ვნახავთ, რომ ანუ განსხვავება პრაქტიკულად არ არის grain-ში, ორივე სუფთა არის. ეს რაღაცა 12 წამიანი თუ რაღაც სხვაობაც დიდი არაფერი არ არის, მაგრამ საკმარისია, რომ ჩვენ საუბრობდეთ უფრო დიდ სცენაზე მეტი განათებით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს 10 წამი შეიძლება გახდეს რაღაცა 40 წამი და უკვე საკმაროდ სოლიდურ დროზე გვაქვს ლაპარაკი დიდ პროექტზე სამუშაოდ. ამის იქით ჩემი ფიზიკალის workflow არ წასულა არასდროს და რა ვიცი, ყველანაირად მუშაობს. ერთადერთი, რასაც ფიზიკალს ვუსურვებდი, რომ კონდეს, არის ის, რომ კონდეს real time preview, ასე თუ ისე ადეკვატური რაღაცა real time previews მაგვარი გააჩნია. Depth picture viewer make preview interactive region, ესა preview region-ი ქვია, დაახლოებით ესე გამოიყურება და აი რა ვიცი, ძალიან რაღაცნაირი მაზალო ტიპია რა, ანუ ვერ მომწონს ვერანაირად, განსაკუთრებით მაშინ როცა GI-ს ჩაურთავ, უკვე დებილობას იღებს ხუმე 100%-იანს. განათა, ну, გამოდგება ერთადერთი იმ შემთხვევისთვის, რომ ნახო ჩრდილების სწორი მიმართულებით მიდის თუ არა და ასე შემდეგ. აქ აქვს რაღაც სლაიდერი, რომლითაც შეგვიძლია, ну, თუ სწორად მახსოვს,
preview sample bi aitsios, თქვენ თუ ჩამოწერთ უფრო უხარისხო იქნება და ზევით თუ აწერთ უფრო ხარისხიანი. შესაბამისად, ზევით თუ აწერთ უფრო დიდ დროს მოანდომებს ამ პრევიუს გაკეთებასაც. Ეგ არის და ეგ, ნუ განათების ტიპები გავიარეთ. Nachet rogo, a, modi nachot cis materiali rogor ketteba, double clicks gava ketteb, modi am chuen zuel cazca ușli materials, double clicki, miua depa materials cis obiect zeda, double clicki materials roga ixnes materialis settingi. Caz arcir deba ro kondes peri, arcir deba ro kondes anareklebi, cir deba mxolod am xolod luminis. Da, este luminenți unde ceavagdot textura și raime HDR. Ce ulebru JPG surate vitez mi dis, magram HDR ab sigrme. Ozda tormet bitiani da, upro culturulat anateps pe la pers. Tore ne bismir JPG surate și glia ceavagdot ta se tu ise ganateps. HDR suagdep și gnit. Tot și o pe la peri mușa ops. Șemizliaro este cis obiecti, imistui stromiu, oragat să ukete si ganatile vana. Reclebis magalitat. Materialo და შევცვალო ეს განათების კუთხე იქნება თუ ანარეკლების დაცემის კუთხე და ასე შემდეგ. Всё, დღეისთვის ეს იყო. Არი ფიქრობთ რომ თუ Octane-იან Redshift-ი არ გაგაჩნიათ, რაღაცა საინტერესო რენდერებს ვერ გააკეთებთ, წლები ვხმარობდი ამ რენდერებს და მინდა ვთქვა რომ აი, რა ვიცი, არ მიგუძნია რომ რაღაცით ჩამორჩება ჩემი რენდერები სხვა არტისტების რენდერებს. Თავარი რენდერის ამბავში არის თვალი. მეტი არაფერი. თვალი და თეორიული რაღაც ცოდნა კომპოზიციის შესახებ, ფერის კომპოზიციის შესახებ, განათების შესახებ და ასე შემდეგ. Tvalc ვერ შეცვლის ვერც ერთი Arnold-ი, ვერც ერთი Redshift-ი, ვერც ერთი Octane-ი და რაღაც ჯადოსნური სეტინგებიც არ არსებობს, რომ რენდერი ლამაზი გამოვიდეს. ლამაზ რენდერს აკეთებს გამოცდილი არტისტი. Წერტილი. დღეისთვის სულ ეს იყო, დაველოდოთ შემდეგ ტუტორიალს, ძალიან გთხოვთ რომ დამაფოლოვოთ Instagram-ზე, დამიმეგობრდეთ Facebook-ზე, თუ რამე კითხვები გექნებათ, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში, შეგიძლიათ მომწეროთ პირადში, ძალიან მიხარია ხოლმე პასუხების გაცემა. Და всё, bye bye.